დავით აღლაყუ და აგერ ძმაო. ფასი რა ფასიანია ეს? ეს არის ძმაო, შენ პონჩი უფრო ეს წავა ალბათ რა. 150 ეს ბავშვების არის. ეს 150 ლარში ამას გაგატან. 150 ლარი ღირს ეს? ძვირი არის ძალიან, კაცო, 150 ლარს ვერ მოგცემ ვერანაირად. სამაგიეროდ საჩუქარი მოყვება ჩემი დედას. საჩუქარი მოყვება, მაშინ ავიღებ, კი ბატონო. 150 ლარი უნდა ესე იგი, ხო? აი გამომართი ჩემი 150-ია ზუსტად? 150-ია ზუსტად, 150-ია? ვა, გათვლილი ქონია საღოლ ძმაო. მშვიდობაში ძმაო და რავი, სიყვარულში, სიხარულში, გახარებაში. მოიცე კაცო, საჩუქარი? ა, საჩუქარი, ხო. ხო. გარე თოვდა, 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 მაგრამ სულ არ წიოდა. კაპეტების ნაცვლად თურმე ფანტელები წიოდა. თოვდა, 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 მაგრამ სულ არ წიოდა. გარე ფანტელების ნაცვლად პატეპები წიოდა. დაამთავრე? რას დამიდექ? ე, კარგი, საჩუქარი? ეს იყო საჩუქარი, ძმაო. რა ეს იყო საჩუქარი? მატყუებ, კაცო, 150 ლარი რაში გადამარტევინე? 150 ლარიანს მოყვება ისა, ეს სიმღერა და 300 ლარიანს თუ იყიდი მაგ, იმას უკვე ჯინგელ ბელს და უფრო სერიოზული. ეს შენ შარზე ხარ ამ საათთან ცოტ გენაცვალ თუ რა გინდა? რა გინდა ძმაო, ეხლა ნერვებს ნუ მილე რა, თუ მოგწონს წაიღე, თუ არა. რა მომწონს? მიკროვალნოვკას ხო არ მოვაყოლებ ნაძვის და უთოს თო. ვინ არიან ყველა შენ შარზე ხარ რა, გადაკეხავ წელში ეხლა რა არ მინდა ყოსა ნერვები მოვიშალო რა. რა, შენ აქხევ შუაზე რა. მიდი პური გადატეხე ახალ წელს ოჯახში, შენ ჯობია რა, ჩემ გადატეხვას აქ. გადაგტეხავ წელში. ვინც მე გადავტეხავ, ვერავინ ვერ გაიხარა. გაუმარჯოს ჩემი ძმა. კაცურად 20 ლარიანი დამიშალე რა. 20 ლარიანი დაგიშალო, კონსტრუქტორი ვარ თუ მარტინ მამრავლი ვარ შენ ეგრე ფიცარი რა, არა. ეხლა დავიწყი ამ დილას დავდექი, კლიენტი არ მოსულა ვაფშე ნორმალურად. რაო ახარ ძუ ე? ა, კი უშენ ახარ, ძო, ვერ კიცარ. რაო ახარ ძმაო? რაო ახარ. ნიჩიო, რა ვიცი. რაო ახარ ჩემი ძმა. ნიჩიო ძმაო, შენ როგორ? რავი რა პასტარანია. მუშაობ? არა, რას მუშაობ, ვეხმარები პროსტა რა. ვის ეხმარები? ოჯახს რა. ხო, ანუ მუშაობ, ხო? რას მუშაობ, ვეხმარები თქო, ძმაო, ხო გითხარი, ოჯახს ორი კაპიკი შემაქვს პროსტა რა, ვეხმარები. ხო და მუშაობ რა, კარგია, რახან ოჯახს ეხმარები, ესე მუშაობ, ძმაო, შენ რა ნახალკას მტენიდო? დაიღო ძმაო, გრეხია მუშაობა თუ რა არის? გრეხი რატო არ არის? დაუშვათ მუშაობ, მერე რა? მიხარია ძმაო, გამიხარდა რომ მუშაობ და ოჯახს ეხმარები რა გიხარია? სიცივეში რო ვდგავარ და ბომბაჩკებს რო ვყიდი, ეგ გიხარია? ჰა? არა ძმაო, ეგ არ მიხარია, მაგრამ ოჯახს რა გიხარია? ჩემი წარმატება და პატარა რო ვაჭრობას გავმართ, არ გიხარია ეგ? ბიჭო, ეგ მიხარია ოჯახს რო ეხმარები და ჯიგრულად ხარ. რა, სიცივეში რო ვდგავარ და ვიყინები, ეგ გიხარია? ეგ არ მიხარია. ხო და მაშინ რას ხო, ვსიო, დავაი, დაახვიე, დააწვა. აი ძმაო, კარგად. დავაი, დავაი და ნუ იხედები, დავაი, დავიდი. ყველა შარზეა, იმ ყველა მე მებლატავება, ჩემი. ელემენტები, ლეიკოები, კალგოტკები, ხაჭაპური, ცხელ-ცხელი. ხაჭაპური კაია? აბა კარგი, მობრძანდით გემოცვალე. ძალიან კარგი, აი ბიჭებმა ჭამეს ეხლა ისე მოეწოდა. მობრძანდი და ეგ ბაზარი არ გვინდა, მანახე აბა. ისე კარგად ჭამეს. ეს არის ხაჭაპური? კი, კარგია ხაჭაპური. კაია? ფენოვანიც გვაქვს თუ გინდათ, აი ფენოვანი ნახეთ. ფენოვანი არ მინდა. კარგი ცხელ-ცხელი ეხლა გამოვიტანეთ. რას უყურებ კაცო? ხო ხაჭაპურია. ხაჭაპურია ყველიანი, რა გინდა? მერე ყველი სად არის შენ? შიგნით არის, ყველი არის შიგნით, შიგნით. შიგნით სად? ბინოკლით უნდა ჩავხედო? ჩამალულია, შიგნით არის კაცო, რა გინდა? ჩამალულია რა ძებნაშია, ჩემი დედას პიცაო, არ ეხლა რას მატყუებ, არ მინდა. რა ქენი კაცო, ეხლა ეს რო გამიჩეჩე ეს ხაჭაპური ვის ვაჭამოთ, როგორ გავყიდო? მიდი რა, ვისაც ატყუებ იმას აჭამ. არა ხარ შენ მყიდველი და ვიღაცა მაიმუნი ხარ. შენ ხომ ცხოველი ხარ რა, ჩემი დედას პიცაო, რა, მიდი რა დაახვიე. ხო, მაიმუნი ესა. რა ვქნა ეხლა, რა გავუკეთო ამ განადგურებას? ხა აჩმა, აჩმა ცხელი. ხო, აჩმათ უფრო წავა ეგ გაზელილი ხაჭაპური, კი. რა სასწავლი? გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ბომბაჩკები გაქვს ძმაო? კი ძმაო, რომელი გინდა? აგე სულ ბომბაჩკებია. რავი, აბა ნახე რა რამე რა, რამე საკაიფო რა გაქვს, რამე ისეთი რა. ძმაო, მე ისეთი ბომბაჩკები მაქვს, იმენა დედა ბუდიანად დაგაფეთქებ, ძმაო. ეს რა არის? ამაზე დიდი არ არის? იმენა სერიოზული, გიждდება ხალხი არ სულ ჩემთან მოდი. ეს პატარაა, ტო დიდი არ არის რამე უფრო. დიდი როგორ არ არის? აგე ძმაო, უფრო დიდები ესენია. ეგ არა პატარა რამე უფრო დიდი რა, აგე უფრო დიდი ძმაო ეს არის. პატარაა ძმაო, უფრო დიდი არ არის ძმაო რა. ე ჩემი დედას პიცაო, რა ახალ წელს ხვდები თუ ავღანეთში მიდიხარ, თო ამაზე დიდი რაღა გინდა, თო. წაიღე რა ეს. ვაფშე ვადა გასული არ ქონდეს რა. ვადა აქ აწერია, რატო არ აწერია ვადა? რას უნდა ქონდეს ვადა გასული? ვადა გასული არ ქონდეს რა ბომბაჩკას. ვადა გასული რა, კარაქია, ჩემი დედას ფეცავა. ბომბაჩკა, გაუშვებ აფეთქდება რა. ბიჭო, აი იმაზე რო გამოვიდე ხა მთელი სამეზობელო მიყურებს და რო მოუკინო და არაფერს ხო შემწხვებითო? შეამოწმე რა ძმო, რე მე რა. რანაირად შევამოწმო, ძო, ბომბაჩკა არის. იქნებ არ აფეთქდეს თო? რა შევამოწმო, ბომბაჩკა თო? ხო, იქნებ არ აფეთქდეს ძმო. აჰა, შეგიმოწმებ ძმა, აჰა. რა კი არა ის არის აქ. ბიჭო, ეგრე არ არის ძმაო, მე რომ მოვდივარ და ვკიდულობ ჩემთან უნდა იცოდე და მე რა, აჰა, ძმაო, საკაიფოდ არის რა. ბრაკია? ხო ძმაო, არა, ვადა აქ ეხა. ო, რაც გეუბნებოდი ახლა. ვადა აქ, წაიღე. ანუ წაიღებ? წავიღებ ძმაო, ოღონდ რა არის, იცი, რაღაც ისეთი ამირჩიე რა, საკაიფ. კიდე ვაფშე რეები გაქვს, აბა ძმაო, რაღაც. ვაფშე და როგორ არის ძმაო? მე მაგ ყველანაირი ბომბაჩკები. ხო, როგორები გაქვს, მე მაგ ძმაო გულის გასახეთქები. ხო. იმენად საახალწლოები, ნაშების დასაფრთხობი. აი ესენი ძმაო, აი ესენი. ეხა რო განახე, სიდედს კლავს ორ წამში იმენა. სიდედს კლავს ორ წამში? შან ძმაკაცმა ერთი გასროლით ორი სიდედრი დაბრიდო, ჩემო კაცო. კაროჩე, მომეცი რა, მაგრამ ბლომად მომეცი რა, საკაიფო. რამდენი წალი კიდე? ერთი 100 ან 200 რა. შენ დაკარგულ ტერიტორიებს იბრუნებ თუ რა ყიდა? ჩემ დედას ეცავა. გიდი რა, დამითრიე რა. 100 თო? ხო, 100. ოღონდ საკაიფოები რა, დიდები რომლებიც არიან. საღო შენაირი პატრიოტები ძმაო, რავი ამრავლებს. ხო, ოღონდ ეგ პატარა ცოტა საკაიფო რა, დიდი რა რამე რა. ეხლა საწყობში ვარ, მაგში უნდა შევიდე ძმაო. ხო. შევალ და დავაი. აუ აქ რა სიბნელეა, თო ასანთი არა გაქვს სად წავიდე. აგე რა ძმაო ასანთი. ეხლავე გამოგიტან. დავაი, მიდი რა, მალე, მალე. ეხლავე გამოგიტან. რა მალე დადგა ახალი წელი. კახა, თოვლის ბაბუის გჯერა? რა თოვლის ბაბუის, გოგო, რა თოვლის ბაბუის? ბავში ხო აღარა ვარ, მა? და კამფეტი გინდა? კამფეტი? აუ, კი. გილოცავთ ახალ წელს. გამარჯობა. ბევრი ვიფიქრე თუ ცოტა ვიფიქრე, მივხვდი რომ გადიხარ ქუჩაში და აჩერებ კარგ ტაქსს, რომელსაც ეგრევე უაბუენებს ცუდი ტაქსი და გიჩერებს. სუფში ხახვი არის იმაზე მსხვილად ჩაჭრილი, ვიდრე შენ გიყვარს. და ეგ უკვე ამოასკავ. მაქსიმალურად.